საქმე საღამოს ვაგზელებთ BMG-ის მთავარი რედაქტორის მოადგილესთან შოთა ტყეშელაშვილთან ერთად, რომელთანაც უნდა მიმოვიხილოთ ტრადიციულად განვლილი კვირა და ამ დღეების განმავლობაში მომხდარი ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენები. შოთა, საღამომშვიდობის, მადლობა შენი დროისათვის. სალამი. საუბარი უნდა დავიწყოთ პრინციპში სავალუტო ფონდის მისიით. ერთ-ერთი გამორჩეული მოვლენა არის ზოგადად ეს ქვეყნის მაკროეკონომიკური სექტორისათვის. რისი თქმა შეგვიძლია ამ მისიასთან დაკავშირებით, რა იყო მისი მიზანი და რაც თავარია, რას ემსახურება ზოგადად მისიის საქართველოში ყოფნა. დიახ, საკმაოდ მნიშვნელოვანი ვიზიტი დაიწყო სავალუტო ფონდის მისიამ. ალეხანდრო ჰაიდენბერგი ხელმძღვანელობს ამას და მას ესწრებიან ასევე სავალუტო ფონდის მაღალჩინოსნები აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონის დეპარტამენტიდან. მნიშვნელობა აქვს ამ შეფასებას იმიტომ, რომ ვიცით, რომ რეგიონული კონფლიქტი დაიწყო და თავად სავალუტო ფონდისთვის მნიშვნელოვანია შეაფასოს თუ რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამას მისი წევრი ქვეყნებისთვის და სწორედ ერთ-ერთი კომპონენტი ამ შეფასებების ესეც შეიძლება იყოს, მათ შორის ის თუ რამდენად შეიძლება შეიცვალოს ინფლაციის მაჩვენებელი აღნიშნულ პერიოდში ომიდან გამომდინარე. ანუ ასახვა როგორი შეიძლება ჰქონდეს კონფლიქტს, რადგანაც ხედავთ, რომ ანალიტიკოსები რაღაცნაირად არა ერთგვაროვან შეფასებებს აკეთებენ. ერთ მხარეს არის მომატებული რისკები, მეორე მხარეს პოტენციური შესაძლებლობები, მაგრამ თქმა უნდა ყველაფრის არის ძალიან რთული. შოთა, ასევე მიმდინარე კვირას და ზოგადად ბოლო პერიოდის განმავლობაში საქართველოში რაღაცნაირად გაიზარდა საერთაშორისო კონფერენციების მიმართულებით აქტივობა. რისი თქმა შეგვიძლია ამ მიმართულებით, რა კონფერენციები გაიმართა ბოლო პერიოდის განმავლობაში, განსაკუთრებით ამ კვირაში რა იყო ფოკუსში? დიახ, საგულისხმოა ის, რომ გასულ კვირაში გაიმართა რამდენიმე მნიშვნელოვანი საერთაშორისო კონფერენცია, რომელსაც ესწრებოდნენ ისეთი დიდი ზომის საინვესტიციო ბანკების წარმომადგენლები, როგორიც არის Citigroup, JP Morgan, Barclays, ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, ADB, EBRD, ასევე სარეიტინგო კომპანიები. ფაქტობრივად სრული და საკმაოდ ფართო დელეგაცია მიიღო თბილისმა ამასთან დაკავშირებით. ეს მოიცავდა როგორც TBC ბანკის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებს, ასევე საქართველოს ბანკის და დღეს ქართულ ბანკის მიერ იყო ერთ-ერთი მსხვილი ფორუმი ინიცირებული. შეიძლება ითქვას, რომ გლობალური ინვესტორების ჩართულობა, ყოველ შემთხვევაში საფინანსო სექტორის მიმართულებით და ინტერესი გასულ კვირაში საკმაოდ მკაფიოდ ჩანდა. კი, განსაკუთრებით დიდი ფოკუსი იყო ტრადიციულად ობლიგაციების ბაზრის მიმართ, რაღაცნაირად ბოლო პერიოდში ინვესტორებს ეს ბაზარი განსაკუთრებით აინტერესებთ და ცხადია ობლიგაციების ბაზარში ყოველთვის თავის მხრივ ჩართულნი არიან ბანკებიც და აქვე ბანკებზე უნდა ვთქვათ ორივე სიტყვა სტატისტიკა გასაჯაროვდა, როგორც ვიცით, განვლილი დღეების განმავლობაში დეპოზიტებისა და სესხების რა დინამიკა იკვეთება ამ მიმართულებით და რა დასკვნების გამოტანა შეგვიძლია? დიახ, ეროვნულმა ბანკმა გამოაქვეყნა დეპოზიტებისა და სესხების სტატისტიკა. საინტერესო არის ის, რომ თუ კი ადრე სესხების ზრდის ტემპი აჭარბებდა დეპოზიტების ზრდის მაჩვენებლებს, ახლა პირიქით არის. საქართველოში დეპოზიტები უფრო გროვდება, ვიდრე ამას ეკონომიკა სესხებით ითვისებს. ანუ მეც ზოგავთ, ვიდრე კრედიტს მოვიხმართ. ჯერჯერობით დაკრედიტების ტემპი ჩამოუვარდება, წლიურ ჭრილში გაზრდილი არის 14%-ით და მთლიანად ბანკების საკრედიტო პორტფელი შეადგენს 71 მილიარდ ლარს, ხოლო სადეპოზიტო პორტფელი წლიურ ჭრილში 18.5%-ით გაიზარდა და მან გასულ თვეში 68 მილიარდი ლარი შეადგინა. ამგვარად საინტერესო სტატისტიკა ამ მიმართულებით ჩვენ რა თქმა უნდა ყოველთვის დავაკვირდებით მიმდინარე მოვლენებს და მომავალ კვირასაც აუცილებლად განვიხილავთ უკვე იმ კვირის განვლილ ყველაზე მნიშვნელოვან სიახლეებს. მადლობა შოთა. ჩვენი სტუმარი იყო შოთა ტყეშელაშვილი, რომელმაც განვლილი დღეების ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები გაგვაცნოს.